თავი მეოცე. მოხდა ისე, რომ ერთ დღეს, როცა ის ხალხს ასწავლიდა ტაძარში და ახარებდა, მიუხვდნენ მღვდელ მთავარი და მწიგნობარნი ერთად და უთხრეს მას. გითხარი, რომელი ხელმწიფებით აკეთებ ამას? ან ვინ მოგცა შენ ეს ხელმწიფება? მიუგო მათ პასუხად. მეც გკითხავთ ერთ სიტყვას და მითხარით. იოანეს ნათლობა ზეციდან იყო თუ კაცთაგან? ისინი ერთმანეთში მსჯელობდნენ. თუ ვიტყვით, რომ ზეციდანო, იტყვის, მაშ რაღაცომ არ იწამეთ მისი. თუ ვიტყვით კაცთაგან, მთელი ხალხი ჩაგქოლავს, ვინაიდან სჯერათ, რომ იოანე წინასწარმეტყველი იყო. უპასუხეს. არ ვიცით საიდან. იესომ უთხრა მათ. მეც არ გეტყვით, რომელი ხელმწიფებით ვაკეთებ ამას. დაუწყო ხალხს ასეთი იგავის მოყოლა. ერთმა კაცმა გააშენა ვენახი და მევენახეებს ჩააბარა. თვითონ კი სხვა ქვეყანაში წავიდა კარგახნით. როცა დრო მოვიდა, მონა გაუგზავნა მევენახეებს, რომ მიეცათ ვენახის ნაყოფთაგან. მაგრამ მევენახეებმა მას სემეს მას და ხელცარიელი გაუშვეს. კვლავ გაუგზავნა მათ სხვა მონა, მასაც სემეს, გალანძღეს და ხელცარიელი გაუშვეს. მერე მესამეს გააგზავნა. დააჭრეს იგი და გააგდეს გარეთ. მაშინ ვენახის პატრონმა თქვა, როგორ მოვიქცე? ჩემ საყვარელ ძეს გავუგზავნი, იქნებ მისი მოერიდოთ. მაგრამ მევენახეებმა ის რომ დაინახეს, ერთმანეთში მოითათბირეს და თქვეს, ეს მემკვიდრეა, მოდით მოვკლათ და მემკვიდრეობა ჩვენ დაგვრჩება. გააგდეს ვენახის გარეთ და მოკლეს. რას უზამს მათ ვენახის პატრონი? მოვა, ამოწყვეტს იმ მევენახეებს და ვენახს ხვებს ჩააბარებს. ვინც მოისმინეს თქვეს. ნუნც მოხდება. მან კი შეხედა მათ და თქვა. რას ნიშნავს ეს დაწერილი? ლოდი, რომელიც მშენებლებმა დაიწუნეს, ქვაკუთხედად იქცა. ყველა, ვინც იმ ლოდზე დაეცემა, დაიმტვრევა, ხოლო ვისაც ის დაეცემა, გასრეს. მღვდელთ მთავარნი და მწიგნობარნი ცდილობდნენ სწორედ ამ დროს, რომ ხელები დაედოთ მისთვის, მაგრამ ხალხისა ეშინოდათ, ვინაიდან იცოდნენ, რომ მათზე თქვა ეს იგავი. უთვალთვალებდნენ მას და მიუგზავნეს მსტოვრები, რომლებიც თავს მართალ ადამიანებად აჩვენებდნენ, რათა სიტყვაში დაეჭირათ და მთავრობისათვის და გამგებლის ხელმწიფებაში გადაეცათ. უთხრეს მას. მოძღვარო, ვიცით რომ სიმართლეს ლაპარაკობ და ასწავლი. არ დაუშვებ პირმოთნეობას, არამედ ჭეშმარიტებით ასწავლი ღვთისგზას. შეიძლება თუ არა მივცეთ ხარკი კეისარს? იგი მიუხვდა მათ მზაკრობას და უთხრა. მიჩვენეთ დინარი. ვისია ეს გამოსახულება და წარწერა? კეისრისა. უპასუხეს მათ. უთხრა. ხოდა მიეცით კეისრისა კეისარს და ღვთისა ღმერთს. ვერ შეძლეს მისი სიტყვაში დაჭერა ხალხის წინაშე. გაუკვირდათ მისი პასუხი და დადუმდნენ. მიუახლოვდა რამდენიმე სადუკეველი, რომლებიც ამბობდნენ, რომ აღდგომა არ არისო და ჰკითხეს მას. მოძღვარო, მოსემ დაგვიწერა. თუ ვინმეს მოუკვდება ძმა, რომელსაც ცოლი ჰყავდა, მაგრამ უშვილოდ გადაეგო, მისმა ძმამ შეირთოს მისი ცოლი და აღუდგინოს თესლი თავის ძმას. იყვნენ 7 ძმანი. პირველმა შეირთო ცოლი და მოკვდა უშვილოდ. მეორემა შეირთო და ისიც უშვილოდ მოკვდა. მესამემა შეირთო. 7-თაგან არც ერთს არ დარჩენია შვილები და დაიხოცნენ. ბოლოს დედაკაციც მოკვდა. ხოდა აღდგომისას რომელი ერთის ცოლი იქნება, რადგან 7-ვეს ყავდა ცოლად. იესომ უთხრა მათ. წუთისოფლის შვილები ირთავენ ცოლებს და თხოვდებიან. ხოლო ვინც ღირსნი არიან მოიპოვონ ის საუკუნე და მკვდრეთით აღდგომა, არც ცოლს ირთავენ, არც თხოვდებიან. ვინაიდან აღარც სიკვდილი შეუძლიათ მათ, რა კი ანგელოზთა სწორნი და ღვთისძენი არიან ისინი, აღდგომის ძენი. ხოლო მკვდრები რომ აღდგებიან, ამის შესახებ მოსემაც მიუთითა მაყულის ბუჩქზე, როდესაც აბრაამის ღმერთს, ისაკის ღმერთს და იაკობის ღმერთს უწოდა უფალი. ხოლო ღმერთი მკვდრებისა კი არ არის, არამედ ცოცხლებისა, ვინაიდან მისთვის ყველა ცოცხალია. ამაზე ზოგიერთმა მწიგნობარმა უთხრა. კარგად თქვი მოძღვარო. და ვეღარ გაბედეს, რომ რამე ეკითხათ მისთვის, ხოლო მან უთხრა მათ. როგორ ამბობენ, რომ ქრისტე დავითის ძეა?
თვითონ დავითი კი ამბობს წიგნში, უთხრა უფალმა ჩემს უფალს, დაჯექი ჩემს მარჯვნივ, ვიდრე შენს მტრებს დავამხობდე შენს ფერხთა სადგამად. აჰა, დავითი უფალს უწოდებს მას და როგორ ღარის მისი ძე. და როცა მთელი ხალხი უსმენდა, უთხრა თავის მოწაფეებს. ერიდეთ მწიგნობრებს, რომლებსაც სურთ გრძელი სამოსლით სიარული და მოედნებზე მოკითხვანი, სინაგოგებში წინასავარძლები და წინა ადგილები ნადიმებზე, რომელნიც ჭამენ ქვრივთა სახლებს და მოსაჩვენებლად დიდხანს ლოცულობენ, ისინი უფრო დიდ სასჯელს მიიღებენ.